თბილისში მომხდარი 13 ივნისის სტიქიით დაზარალებულების დასახმარებლად გურიის სამივე რაიონში სპეციალური შტაბები იყო შექმნილი, სადაც მსურველებს ორი დღის განმავლობაში სტიქიით დაზარალებულთათვის ჰუმანიტარული დახმარების მიტანა შეეძლოთ. სტიქიით დაზარალებულთა დასახმარებლად საზოგადოების ერთიანობა საგზნობი გახლდათ. ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები, სამხარეო ადმინისტრაციის თანამშრომლები და რეგიონში შემავალი თითქმის ყველა IP აქტიურად ჩაერთო ჰუმანიტარული ტვირთის შეგროვების საქმეში. დღეს გაიგზავნება გურიიდან სამი მანქანა ტვირთი, ეს არის ლანჩხუთი, ჩოხატაური და ოზურგეთი, თბილისის სტიქიით დაზარალებულთა დასახმარებლად, ასევე შეგროვილი თანხები ჩაირიცხება საბანკო ანგარიშებზე. ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ყველანაირი გასართობი და საკონცერტო ღონისძიებები გადაიდება, აღარ ჩატარდება გურიის ტერიტორიაზე ამ სტიქიური უბედურების შედეგად დაღუპულთა ამ ფაქტთან დაკავშირებით, ასე რომ მაქსიმალურად მზად ვართ კიდევ იმ საჭიროებიდან გამომდინარე, რაც საჭირო იქნება, მაქსიმალურად ხელი შეუწყო და დახმარება აღმოუჩინოთ ჩვენ თბილისელებს.